კიდევ ერთი ფილმი კოსმოსის თემატიკაზე. მარსელისა და ინტერსტელარის შემდეგ მაყურებლის ყურადღების მიპყრობასა და წინამორბედის წარმატების გამეორებას ფილმი სიცოცხლე შეეცდება. ფილმში მოვლენები მარსზე ვითარდება, სადაც ასტრონავტები სიცოცხლის ნიშნების აღმოსაჩენად მიემგზავრებიან. ექვსკაციანი ეკიპაჟი ცოცხალ არსებას აღმოაჩენს, თუმცა მარსზე ყველაფერი იმაზე რთულადაა, ვიდრეს ადამიანებს ჰგონიათ. არსებას სახლად კელვინი ეკიპაჟის წევრების მოკვლას ცდილობს. ექსპედიცია მარსზე ასტრონავტებისთვის სიცოცხლის ბრძოლად იქცევა. თავად როლებს ფილმში რაიან რეინოლდსი და ჯეიკ ჯილენჰოლი ასრულებენ. რეინოლდსმა კარიერა კომედიური როლებით დაიწყო და საკუთარი კარიერის მწვერვალს მარველის კომიქსების ერთ-ერთი გამორჩეული პერსონაჟის დედპულის შესრულებით მიაღწია. You know, isolation type films, it's terrifying, it's claustrophobic about, you know. ფიქრობ, ხალხს მოსწონს ფილმები კოსმოსსა და იზოლაციაზე. მიუხედავად იმისა, რომ საერთაშორისო კოსმოსური სადგური ნამდვილად არ არის მცირე ზომის ადგილი, მაინც რთულია, როდესაც მოძრაობა მხოლოდ შეზღუდულ ტერიტორიაზე გიწევს. გონია, რომ მე აუცილებლად მექნებოდა პანიკის შეტევები. დიდი ხნის განმავლობაში მხოლოდ რამდენიმე ოთახში რომ მქონოდა გადაადგილების უფლება. კოსმოსის თემატიკა უცნობი იყო ჯილენჰოლისთვისაც, რომელმაც სახელი რთული და მისტიური პერსონაჟების შესრულებით გაითქვა. ჯილენჰოლმა საკუთარი ძალები კომედიაშიც მოსინჯა და კრიტიკოსების სიმპათია არაერთხელ დაიმსახურა. რეჟისორებისთვის მასთან მუშაობა ყოველთვის საინტერესოა. I myself haven't. I don't know of a film that is zero gravity the entire film. გადაღების პროცესი საკმაოდ რთული იყო, რადგან ჩვენ გადაღებების დროს უწონადობაში ვიმყოფებოდით. ამ დროს საკმაოდ რთულია კამერით მუშაობა, რადგან რეალურად არავინ იცის, რა კუთხით მოუწევს ოპერატორს კადრის გადაღება. ჩვენ გვინდოდა, რა შეიძლება რეალურად გადმოგვეს ასტრონავტების ცხოვრება. This thing is coming and makes it 4-5 times more terrifying. კოსმოსისა და უცხო პლანეტელების თემა ჰოლივუდში ყოველთვის აქტუალური იყო. ფილმი თავისუფლების დღე კინოეკრანებზე 1996 წელს გამოჩნდა. ფილმში უცხო პლანეტის მკვიდრები დედამიწის განადგურებას ცდილობენ. მსგავსი შინაარსის არის 1979 წლის ფილმი უცხო პლანეტელი, სადაც მონსტრი კოსმოსურ ხომალდზე ეკიპაჟის წევრების მოკვლას ცდილობს. უცხო პლანეტელების თემატიკას ეხება ფანტასტიკის ჟანრის ისეთი ფილმები, როგორიც არის ტრანსფორმერები და ჯეიმს კამერონის ცნობილი ავატარი. I find as an actor, I feel like the idea, the craft of acting. ფიქრობ, ყველა მსახიობი სხვადასხვანაირად უდგება იმ როლს, რომელიც უნდა ითამაშოს. მე სანამ ახალ როლს მოვკიდებ, ხელს ძალიან ხშირად დაბნეული და საკუთარ თავში დაკარგული ვარ. ხშირად მეკითხებიან, როგორ ვემზადები ახალი როლისთვის. ფიქრობ, რომ როლისთვის მომზადება მსახიობის ცხოვრების ყველაზე მნიშვნელოვანი ნაწილია. The rudimentary aspects of acting. რეინოლდსი ახალ ეკრანიზაციაში ინჟინრის როლს ასრულებს. ჯილენჰოლმა კი ამჟამად სამხედრო ვეტერანის ექიმის როლი მოირგო. ფილმში ერთ-ერთ მთავარ როლს მსახიობი რებეკა ფერგიუსონი თამაშობს. წარმოშობით შვეიცარელი მსახიობი ჰოლივუდში რამდენიმე წელია გამოჩნდა და უკვე ისეთ ფილმებში ითამაშა, როგორც შეუსრულებელი მისია და ოსკაროსანი ფლორენს ფოსტერ ჯენკინსია. I mean space puts in the aspect of the not knowing, doesn't it? ფიქრობ, ეს ფილმი კარგი გაკვეთილია მათთვის, ვინც ზედმეტად ცნობის მოყვარია, რადგან შეიძლება ამ თვისებამ ცუდ შედეგამდე მიიყვანოს. მეცნიერებაში ხშირად საინტერესო ექსპერიმენტებს ატარებენ, თუმცა ჩვენ შემთხვევაში ექსპერიმენტი ცუდად სრულდება. კითხვა მდგომარეობს იმაში, თუ როდის ვაბიჯებთ რაღაც არსებულ ზღვარს და როგორ უნდა ავიცილოთ შესაძლო კატასტროფები. ფილმი სიცოცხლე კინოთეატრებში ხვალიდან გამოვა.